ჩვენთან არის ღმერთი. დღეს არის ხსენება წმინდისა, წინასწარმეტყველისა ანგიასი. წმინდა ანგია უკანასკნელი წინასწარმეტყველია. ის მიმართავდა ებრაელ ხალხს ისრაელს, რომ თქვენ იშენებთ სასახლებსო და ვერ აგიშენებიათ ტაძარი ღვთისო. ჩვენ რომ ვაშენებდით ამ წმინდა სამების ტაძარს, ჩვენ შევქმენით ხატები წმინდისა ანგიასი და საოცრად დაგვეხმარა. საოცარი ტაძრები აშენდა მთელ საქართველოში და ჩვენ ვმადლობთ უფალს, ვმადლობთ წმინდა ანგიას, რომ შეგვეწია. უპირველეს ყოვლისა.